ეს მოხდება და ეს შემდეგ ეს არასწორია ეს ჩვეულებასთან მსგავსება. ანუ სხვა საკითხია რომ კვირიკაშვილი როგორც პოლიტიკური ფაქტორი, პოლიტიკური ფიგურა უკვე დიდი ხანია დასრულებულია და ამას ტექნიკურად ეხა ეს ერთ კვირაში გაფორმდება ერთ თვეში თუ ერთ წელიწადში. ეს მინდა ტექნიკური საკითხია ხო და შეიძლება ჟურნალისტებისთვის როგორც ნიუსი ეს საინტერესო იყოს, მაგრამ ქვეყნისთვის ამით ბევრი არაფერი არ იცვლება, იმიტომ რომ ჩვენ კვირიკაშვილის პრობლემა ხო არ გვაქვს, ჩვენ გვაქვს მართლობითი სისტემა.